Усахкарот хопна го мукреба рогорц атеули адамиан дарча усахкарот. Хибридули семиндис цармоебис хелшецхобис програмит дазаралебули фермереби дахмарэбас мтавробис ганитховен. Мати ганцхадебит сахамцифо програма ромелиц глехэбс хибридули семиндиса да джагерис джишис хорблис сатесле масалис гамоқенебис шегаватиан пиробэбс тавазобда чаварда. Фермереба мтавробис канцелариаши премьерис сахалзе дгэс гия церили шейтанэс да Иракли Гарибашул сакмит даинтересэбас тховэс. Фермеры скмит машин делим тавробис ганцхадебеби ром сатесле масалис мимцодебели америкули компания пионери иго тхуилия радган реалурад мат руминетидан шемоданили фальсифицирებული тесли агидинес ert-ertis сахеобис лабораториули кулевис шедегат ки дадгинда ром симиндис марцвале стандартул мотхонебс ар шеесабамеба да миси сатеслет гамоқенеба даушвебелия пионерс цармомадгенлоба сакартвелоши ар қавс да да эс чвен давадастурет эс ар иго пионерис мхридан моцодебул сатесле масала მე პირდაპირ და ხმამაღლა მინდა ვთქვა, სახელმწიფომ შემოიტანა რუმინული ფალსიფიცირებული სათესლე მასალა, რითაც იზარალა 10,000-ობის ჩვენმა ფერმერმა, იმ ადამიანებმა, რომლის მხრებზეც დგას სახელმწიფო, უნდა იდგეს. ფერმერთა განცხადებით, ჰიბრიდული სიმინდის თუ ხორბლის სათესლე მასალის განმადებით შეძენის შემთხვევაში მათსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კორპორაციას შორის გარანტორები ბანკები და სადაზღვო კომპანიები იყვნენ. გარანტორები სახელმწიფოს მასალის ღირებულებას უფარავდნენ, ფერმერები კი პროცენტებს უკვე გარანტორებს უხდიდნენ. ამბობენ, რომ კორპორაციისგან მიღებული უხარისხო თესლის გამო მწირი მოსავალი მიიღეს, რის გამოც პროცენტების გადახდა გაუჭირდათ. კრედიტის გადაუხდელობის გამო კი რთულ ვითარებაში აღმოჩნდნენ. ნაწილმა გადაიხადა პირდაპირ შესყიდვის მომენტში სრული თანხის გადახდით, ნაწილს კი იძულების წესით გაუყიდეს ქონება და ისე დაფარეს. ამ ფაქტს უკვე მოყვა ფატალური შემთხვევა, ფერმერმა მოიკლა თავი. 10 ჰექტარზე დავთესე ჯაგერის ჯიშის ხორბალი, რომელსაც ასეთ რეკლამას უკეთებდნენ, მაგრამ სამწუხაროდ დავთესე 300 კილო და იმის ნაცვლად რომ მიმეღო შეპირებული 4-5 ტონა, მივიღე ტონა და 200. იპოთეკაში, იპოთეკით არის დატვირთული ავტომობილი ჯიპი GPI ჰოლდინგიდან და დღეისთვის მეც ვარ GPI ჰოლდინგის ერთ-ერთი მოვალე და ველოდები ჩემს ქონებას როდის გაყიდიან. 800 კილომდე მივიღე ჰექსახეთა, რომელიც პირდებოდნენ, რომ სულ ცოტა მინიმუმ 6 ტონა, აი 7 ტონა მაინც, აი მინიმუმ. ამ სესხის გამო დიახ, 10 ჰექტარი ნაკვეთი მქონდა გირაოში ჩადებული, მეც ვარ სარწყავი, თვითონ მოვიდე ნახე სურათები გადაუღეს. სადაზღვო ჩადო გირაოში. 0,001% ყოველდღიურზე ერიცხება და ნამდვილად არ მუშაობთ არც ერთი. ჩვენ ვართ აი მაგ მიწაზე დამოკიდებული, ჩვენი მოსავალი არის წლიური და მაგას ველოდებით წის მოსავალს ხომ და დავჭით ხელცარიელები. ხო, ახალ პრეზიდენტს რომ შევიდნენ ჩვენ მდგომარეობაში, ჩვენ დავჭით მოტყუებულები. სოფლის მეურნეობის სამინისტროს კორპორაციაში აცხადებენ, რომ შვეიცარიასა და საქართველოში ჩატარებული ლაბორატორიული კვლევები სათესლე მასალის ვარგისიანობა დადასტურებულია. რაც შეეხება სათესლე მასალის ღირებულებას კორპორაციაში განმარტავენ, რომ გარანტორმა ბანკებმა და სადაზღვო კომპანიებმა მათ თანხა სრულად დაუფარეს. ფერმერებისთვის თანხის რამდენჯერმე გადავადების შემდეგ კი თანხას იძულების წესით ამოიღებენ. 2003 წლის დეკემბრის მდგომარეობით დარჩენილი იყო 66 დებიტორი, რომელთა გადასახდელი თანხა შეადგენდა 980,000 ლარს. აღნიშნულ პერიოდის განმავლობაში კორპორაციის სახელმწიფოს მიერ თანხის გადავადება განხორციელდა 4 ჯერ, ბოლო ვადად განისაზღვრა 2013 წლის 30 ნოემბერი. შესაბამისად, ამ ეტაპისთვის ყველა ვადა გასულია, მიღებულია გადაწყვეტილება დარჩენილი დებიტორებისგან თანხის ამოღების. ოფიციალური ინფორმაციით, ამ დროისთვის ფერმერებს 980,000 ლარამდე აქვთ გადასახდელი. დაზარალებული ფერმერების განცხადებით, ეს თანხა სახელმწიფო ბიუჯეტს რაიმე სერიოზულ ზარალს არ მიაყენებს და ხელისუფლებას მის ჩამოწერას თხოვენ.